კირნათისა და მარადიდის მოსახლეობა მაჭახელოს ჰესის მშენებლობას კვლავ პროტესტებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღეს ჰესის მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილობრივებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი აცხადებენ, რომ მათი კომპენსაციის საკითხი დღემდე მოუგარებელია. საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები კი ამ დრომდე მათთან კონტაქტზე არ გადიან. აქციის წევრები მთავრობას თხოვენ აღნიშნული საკითხით დაინტერესდნენ და ზომები დროულად მიიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი გზის გადაკეტვით იმუქრებიან. რაც აცხადებენ მოსახლეობის პრეტენზიებთან დაკავშირებით ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათთვის მთავარ გამოშვებაში ნახავთ. მთელი სოფელი და მთელი ხეობა რო იტბორება ზუსტად მაგ კომპენსაციას ითხოვს. ეს არის ჩვენი უპირველესი მოთხოვნა. ანუ ყველა, აბსოლუტურად ყველა მოსახლეობა, ვინც თუ აქ ცხოვრობს, ყველა დაკმაყოფილდეს კომპენსაციით. მეორე მოთხოვნა კიდევ ის გაგვაჩნია, რომ დატბორების ზონაში, რომელი მიწების ყובה გაფორმებული არაა, გაფორმებული ყველაფერში კეთილი ინებონ და ფული გადაიხადონ. რასაც ამბობენ, იმას განვიცდით და დაიტბორება არაფერი არ მოვა. მინდრები გვაქვს, იქ განას იმაშობოდით, ხრიდით, სიმინდი შემოგქონდა. იმ ყველა ოჯახს იმის შემოსავალი არ აქვს, პური იყიდოს ან სიმინდი იყიდოს და ჭამოს. რომ ვერ დავამუშავებთ, როგორ ვიცხოვროთ აქ?